გამარჯობა, როგორც შეგპირდით, მივდივართ მირზასთან და ვიღებთ კიდევ ერთხელ მის ერთ სამუშაო დღეს. Ну, დიდად შესავალი არ სჭირდება ამ ვიდეოს, რადგან მსგავსი ეპიზოდი ჩვენობა გადაღებული გვაქვს. ასე რომ, ჯერ ერთ ადგილას გავივლით, სადაც საინტერესო გოლებს ამიაყენია და უფრო საინტერესო სტოპები უყენია და ძალიან მინდა რომ ეს სტოპები ჩემი გახდეს. იმედია მე პატრონესაც მარტივად ვიპოვნით. რაღაც პირობაზე შევჯერდებით და ეს სტოპები ჩემი გახდება, ასე რომ ჯერ გაჩვენებთ რომ ეს სტოპებზე ვსაუბრობ და შემდეგ მივალთ მირზასთან და დავიწყებთ დღევანდელ ვიდეოს. აი ესეთი ძალიან იშვიათი ფარები უყენია ამ გოლბსამს, ეს არის კი ორიგინალი ჰელა. ეს ისეთი იშვიათი ფარებია, აი მაგალითად 34-ზე უკან რომ სულ წითელი სტოპები იშოვნო. ამიტომ ნახოთ ნომერი სადმე თუ უწერია. ფურცელი კიდევს. აი ნომერიც არის. სერამ დაურეკოთ, იქნებ რაიმე პირობაზე ჩვენთან ხდეთ და ეს ფარები გახდეს ჩვენი. Салам. Ну, ბძანდებით. მე კარგად შე როგორ ხარ? რაღაც. გასაფუჭე ფამდელინი. მე არი ცოტა თუნა მოწესრიგდი. და ფები ძალიან გამოვა. გაცდი ბოქს, გაცდი, აქ არის შენი ბოქსი. მაგიდა დაგიჟანგდა. როგორ უხდება ნახე? შენ მანქანა დაგიჟანგდა და აი ვას ხდებია. მაგიდა თუ დაჟანგდა დიდი ამბავი. მოკლედ კოლოფი უნდა აწყოს მირზამ და თავიდანვე ესეთი რაღაც satisfying video tip დაიწყოთ. Baby,
აი ეს წითელი გორფორი რაც იყიდება. ხო ნახე, განცხადება. $1,600 უწერია. მე რომ მქონდეს ახლა ზედმეტად ერთი $3,000 რა. იმ წითელ გოლფორს ვიყიდიდი. BBS-ის დისკები მაქვს. GTI-ის ფარები მაქვს, უკან ბლენდა მაქვს და პადუესკაც მაქვს. აი ზუსტად ერთ კვირაში მანქანა იქნებოდა როგორ ვიზუალზე იცი? ერთ-ერთ ყველაზე მაგარზე საქართველოში მართლა. იმ BBS-ებს დავშლიდი და გულებს შეუღებავდი წითლად. წითელი გოლფორი იქნებოდა, ხო რა? ძალიან მაგარი პროექტი გამოვიდოდა. აი რა არის $3,000, არაფერი ვაფშე. რა არის $3,000, თუ რამე იყოს იმით. ანუ მაგფაში მანქანას ყიდულობ, აკეთებ და მე მგონი შესაძლებლად დაგრჩება კიდეც რა ფული. შესაძლებლად არ დაგრჩება, როგორ გაგრძელდა მარია როგორია. ნუ ყოველ შემთხვევაში რომც არ შეღებო, მაინც მაგარ ვიზუალზე დასვა რა. $1,600 როადლევ ორკარაში. კუპეა. $1,600 როადლევ ორკარაში. გოლფ 2-ში. იმას შეღებო აღარ უნდა უმზადოს. ეხთები? ანუ ისეთი წითელი ფერია, მე უბრალოდ იმ ხრივ ამბობ, რომ დისკებიც ახალი შეღებილი იქნებოდა და ბარემ მანქანაც თორე. ანუ მე მანქანა ხოდა. მე მანქანას შეღებო არ უნდა უნდოდეს, ხო არა? არ უნდა იდეაში, მაგრამ თუ ფული მოგჩა, შეღებავდი რა. $3,000 მხოლოდ. არა, რას ვერ იმას იზავდი, კაი რა. შეღებო არის მთელი თემა მანდ. მაგ მანქანის. სხვა იდეაში არაფერი არ უნდა. დანარჩენი მერე შენი საქმეა. დანარჩენი მერე შენი საქმეა. რომელი? ვორკარია. რა სვეჟი კუზაუარ და რა სალონია, იცი? სამო გაჩენო. ოიცა. ნახე. სალონს შეხედე პროსტა. ო, არა, საავარძლების ნახე რა მდგომარეობაში. ანუ ხო ესეც შე უნდა გადაიხადო რა თან ხა. რამდენად იყიდე? ეგ იყიდე, ეგ 1500 ლარი. ოღონ ზრავის გარეშე. აი ეს. ა ზრავი რა, 500 ლარი ზრავს ჩადებ თავის ელექტროობით. მქონდავი. ყველაფრით. და კუზაუა кай ძალიან მაგარია. ხე მართლა მაგარია. კუზაუა. ამაში €32 რო ჩააგდო. შეიძლება ისეთი გაფრინდე, რომ აღარ ჩამოფრინდე. რა პონჩი არ მიმეც ამაში 1500. ეს კაბრიო, რას უშვები ამას? ორი აქ გიყენია. სამი, აბა მესამე. აი, გოლდო. ეს ესა? ესე ჩენია? აუ ისე შენც მე მგონი კარგად ვერ ახარ ჩემი არ იყოს, მაგრამ შენ უფრო გაფრენილი გაკ. ჩო? ტესტ დრაივზე გაყავს? აბა მიდი.
Как это? Это аргинда. Когда ты? Ты первый раз нахе магазе эгрезини капучеви. Там полот вас дерди, а шин цармойки. Ориги пациенты. Ну так и до ухи я пери. Ну, это сири не да. Раги на узе тот я рак. Эка рука, нам дени хан. Да, дени, это улитвы. Мети раги на это. Садга, и сацармо материалы, Мирза, а? Дрес коробка сро муакло зети однау, манкан чердеба. მე მგონი იცი რა ხდება მირზა? ეტყვი. კოლოფირო ტყდება, იქიდან ზეთი გადმოდის და დანარჩენი რაღაცები იზეთება. ეგაა გათვლილი რა. გენიოსი ხარ, ბაჩო ვიცი. აბა რა. ანუ გერმანელები მაგიტო არიან. ის გაფუჭდა, სამაგერ ცხვა რამე იზეთება. აი ცხელი ვაიში. რა პრობლემა? ხედავ. აი ხლა ესეც რა აქედან ხო ღურის ცოტა საი აქედან. ჩანდეს იქ სამაგერო ისია. ზეთზე მტვერი ედება და სუ შენახული. აგათინახება ხო? კი. დადი ბიჯო, წადი ბიჯო, თავი დავანებე. რა დაგანებო თავი? ჯერ ახლა იწება ყველაფერი. აუ, ის ფარები უნდა გაჩვენო ლურჯე მოგიდანო, შეხედა? მიდი მან. ა. აი რე. ხო, გადაუცვალე. მიდი მონახე. ანუ ეს კაია რა. ხო. ეგა კაია და აი ეს ერთი იყო გადახედი რა. ეგ ძალიან არის თან, მაგრამ რა ვიცი, მე მგონი რომ შველადია. აი ამას არ ვიცი, ავი რა სუზავენ. ისო ბოლო-ბოლო ერთი შოვი რა, ახლა ამას. რასი შოვი, კაცო, მაგ ერთხელს დავდებ მე ჩემთან გარაში. და ლამაზია, მართლა ძალიან ლამაზია, გადავეხო. ულამაზესია. დავატრიო რა. არა, უჭერ მას. მირზა ერთი წამი. ამო წეხელი, აი ეს ტიპი მაჩენი რა. რა ტიპი გაჩვენე? აი ეს. დავალ მე იმას ვიქნა მოვალ. აი გოლფი რითიც დადის და რითიც შეუძლია სიარული. ნოტო ვერ დავა ფოკუს, აი. ნუ მოკლედ, ჩანს. ჩა ვარდება? ატაკონია იხელა იმას. ჰე, წაყრდენს? წავიდა ბიჭო მანქანა. წაწავა, კაცო. წაწავა დავიჭერ. გარბის, თავისით გარბის უკვე მანქანა შენგან მირზა. ო, ჰი, იმიტომ ბეძო არ გვასე. ძალიან შეაწუხე ეწო მანა. მეცადე, ოფი. მოდის? კი, აგე ასეთი მოთან. თავი ბატონო ბაჭო, თქვენის ნე ვარჩვით. ეს ტრაივზე მიდი ხარ? კი. მიდი აბა შენიც. მალე მოდი არ დააგვიან. არა, მინა გაგლიჯილი. მაგას უნდა გამოცხა იმენა. აგორ? ორ სამ. აკეთოთ ხო? ხო. ექსალმიტი ხო არის რაღაც? ეს ის ამ კაროკის რომელ კარგად აბა. კარგად. სამასო ვაში ბიჭო. ოიცაი პირველი კითხვა.
Volkswagen-ებიდან რომელს იყოლიებდაო? მოდ დავანებოთ თავი რომელი ყავს, შენის მითხარი სკიროკოს როდის აწყობ? სკიროკოს იმთვიდან მინდა რომ დავიწყო უეჭველი რა. თეთრი ხო? თეთრი. აი ფერი ორფერ რზე ვარ შეჩერებული მაგრამ არ ვიცი. თეთრი, თეთრი. ეხლა მეც რო დავაკვირდი თეთრი ფერია რა მაგის. აი შევხედოთ. ვინ რა ფერს დაწერს მეტს? აი მე ვიფიქრებ კიდე ინტერესს. სურათს ჩავსავ ორივესას მაშინ. ხო რა? ხო. ანუ წითელი ან თეთრი, მაგრამ თეთრიც გაქვს. ანუ ისეთი კომპლექტაციის ფოტოებს ჩავსავ, როგორი ნაწილებიც გაქვს უკვე. ხო რა? ხო. ხო რა? მაგრამ იავე. აი, ესეც მინდა კარგი ლურჯი ფერიც მინდა იგიც ჩასე. აა, ლურჯი არ ხდება რა. მართლა არო, ან თეთრი, ან წითელი. აი თეთრზე უფრო კარგად ჩანს ფორმები ვიდრე წითელზე. აი ეგა რა თქმა უნდა ახლა მასე. თო BBS-ები ხო გაქვს? კი. პადუესკაც ხო გაქვს? კი. სკიროკოც ხო ყავს? კი. ფარებიც ხო გაქვს იმის რაც გაფუჭებული ქონდა? კი. ყველაფერი გაქვს. მე ჩემაზმა კაცმა მაჩუკა გერმანიიდან ჩამოტანილი ორივე ესა ფარი. და 400 ევრო იქ მიცა. რავი. 400 ევრო მიცა. მეტი რა ქნას ადამიანმა რომ ყავდეს? არ გამომართვა ერთი. ანუ აი, რაც შემოდის აქ მანქანები, სულ შემოდის Volkswagen. აი, იქაც აყენია Volkswagen. სად არის? Volkswagen-ი, Audi, Skoda. ხო, გავიგე, მაგრამ ზოგადად ბრენდი. ხო, ეგრე. Volkswagen კონცერნი ხო არის? არის. და შენ უნდა დადიოდე რა ეგეთი მანქანით რა. მართლა. ეხლა ხო. კიდე. რა გაინტერესებს? ხო, აი საინტერესო კითხვა. როგორია გაუძლო ამდენ იუთუბერსო? ერთი უკმაყოფილო იუთუბერი ხო ყავს ალექსა? ერთი არა, ორი მყავს. აა, მეც, ნუ, მე იმდენად უკმაყოფილო არ ვარ როგორც ალექსი. როგორ უძლებ ალექსას? აი, ეს იმახლე თუ გინდა ვერცეც ვერ გიძლებთ, მაგრამ რა ხნა? გვიწევს ხანდახან არის რაღაცები რაც არ გვინდა, მაგრამ გვიწევს ხოლმე. მე რა ყვალო. აი ხა ამ ვიდეოს უეჭველი ნახავს და ურჩიე რამე თავის პროექტს. ვის ალექსა? ხო. ალექსა მიცის, ანუ რასაც ვერ გებულობს, ის რეკავს და ვასწავლი რაც ვიცი და. მეტი რა ვუჩი? მე ცეგრემ წერს ხოლმე და მეკითხება რაღაცებს და საბოლოო ჯამში აკეთებს რა. ყველაზე კარგი რაც ხნა მაგან არის ის რომ იქირავა გარაჟი და არის იქ. აი გამარჯობა. ეგ ხნა მაგან ყველაზე კარგი. ბატონო, ეგ ავთქვი მე წეხანი. რომ ჯერ უნდა კონდეს გარაჟი და მეორე უნდა მე დაიწყო დიდი პროექტი. დიდი პროექტი და ჯამში ეგეთი პროექტი, დიაში დიდი პროექტია. კი, დიდი. დიდი პროექტია, ყველაფერს გადაკეთება უნდა ეს. ვითომ შეიძლება ახლა ვიღაცამ თქვას რა უნდა? ანუ ბევრი რაღაცა, ბევრი რაღაცაზე მიდის, მაგრამ ჯამში იმდენი რაღაცა არის გადასაკეთებელი, რომ მაგ ყველაფერს გარაჟი ჭირდება რა. მე მარა ზომაწონა ხო ყველაფერს? ეს ზომაწონა უნდა მოარგო. საშო ოქროს, ოქროს შუალედი უნდა იყოს. კუმბარის ღერძზე 4 ხოდა, მაგის გადაჭრაზე მე რამდენი ვიარე? ხო. კი ბატონო, მახსოვს. მოკლედ, კარგია რომ გარაჟი აქვს. კი. ააკეთებს კარგ რამეს მართლა ძალიან. ის დაითრია კიდე ბიჭო, ბოდიკიტი. რა? რაღაცა ბოდიკიტი დაითრია, პოლოსი. ძალიან იშვიათია რა. ანუ ბამპერი წინა უკანა, ოღონ აი როგორც გოლფებს აქვს ზენდერის აბესები რა, ისეთი. ახლა შენც კი იყიდე და თქვენ ხართ მოცილები, დადი ხართ ზენდერი. შენ არ ქცალი. მე ამბოქს ვერ გავცდი. ხონდა გეუბნები რომ ერთი კვირა მოიცალე შენთვის და გააკეთეს კიროკოს, ხო და იარე. აჰა, აი კომპლიმენტი შენ. კითხო, არაფერი მოქვს. ბაჩო უბრალოდ გადაერთი რომ ძალიან მაგარი ადამიანი, თავის საქმის პროფესიონალია და არაერთი ვიდეოდან მკითხდება ესო. მადლობა, მადლობა დიდი მირზას შეფასებისთვის და ყველას დიდი
მეორე კიდე. მადლობა. მეორე, აი დავითაც წერს, დავიდი უფრო სწორედ და მირზა ჩვენი დაუღალავი გულში ჩასაყრავი პიროვნებაო. კარგი ახლა, კარგი თემა შეცვალე ძალიან ხო? კაი, მოდი თან კითხვა, თან კითხვა აქვს. მირზას აზრს მოვისმენდიო. რას? მირზას აზრს მოვისმენდიო, რატომ ჯობია ვერექსი R32, ვერექს R36-ო. მე მგონი ეს კითხვა უფრო ტონის ეკუთვნის, არა? ეგ ტონის ეკუთვნის. კაი, დავიდ, მოკლედ ტონისთვის შევინახოთ ეს შეკითხვა. მოვინიშნავ. მე ვერახსნი ბოდიში. მირზას კითხე თავის საქმიანობაში ყველაზე მეტად რა უყვარსო? განსაკუთრებულად არაფერი. განსაკუთრებულად არაფერი. იგივე მეორდება ყოველდღიურადზე რა არის? რა არის შესაყვარებელი? არც არაფერი. Просто ანუ ჯამში ეჯამში რა ვი ყველაფერი. მე ვიცი რაც არის. აი ამდენი ხანია გიყურებ და ამდენი ხანია უყურებ ამდენ ადამიანს, ამდენი საქმე შემოსულა და წასულა. შენ საქმეში გიყვარს ხარისხი, იმიტომ რომ ყველა ადამიანი მიდის კმაყოფილი. ხარისხი შესრულების, სამუშაო შესრულების. იცი მყავს უკმაყოფილოებიც. რას ამბობენ? გეუბნები მთელი. ანუ რაც ჩემ იმაში ვარ პრაქტიკაში 4 კაცი მყავს უკმაყოფილო. და რამდენი წელია შენ პრაქტიკაში ხარ? 2004-დან სწავლა დაიწყე და 5-დან უკვე მემარტო ვარ. ნუ მინიმუმ 18 წელი. რავი ხო, რავი. ეგრო ვიცოდე 18 წლის განმავლობაში 4 უკმაყოფილო კლიენტი ყავდა. ანუ იმდენად ცოტაა რომ დათვალე კიდეც. ხო და დაგამახსოვრდა. ხო და აქედან გამომდინარე 2 არის ძველი. მოკმაყოფილო, მაგრამ ერთი დღესაცე ჩემთან დადის. მოკმაყოფილო, მაგრამ მაინც მაგ. მაინც დადის და ერთი არჩანს ერთ არ მოგატყუ ერთი 10 წლის უკანდელია და ორი არის ახალი. და ბოლოს ვინ იყო და რა არ მოეწონა? ბოლოს? ბოლოს რაზვანი თურკებიო შეცვალე და ძალიან მალე დაიხავა. ეგი. ხოდა ესო მეორე შენთან აღარ მეთქი კარგად იყავი არ მოხვალ არ მოხვალ შენ სად წახვალ წავიდეს მერთვა გაუმარჯოს ყველაზე რასისურელია წავა რაც რაზე არ წავარი და ხო და ერთი მყავს განსაკუთრებული უკმაყოფილო კი არ მინდა გვარდასახელი დავასახელო მაგრამ უნდა დავასახელო ალექს რაზმაძე რომელიც მეხვეწებოდა ანუ ჩამიდგი. კი, უბრალოდ დრო არ მაქვს და იმიტომ ძალიან ბევრი დრო მიაქვს რა და მე მართლა არ ამწავია იმისთვის. მე მოკლედ 4-ს რო 1 გამოაკლო, არის 3. 3. ალექსამ გაიჩალიჩა ბლეკლისტში მოხდა. ხო, რა ალექსა მაინც ჩემი ძმად გადის. ხო და. ხედავ რა ამბობს ალექს, ესეთი რაღაცა ჩემზე არ უთქვამს მართლა. აა, ანუ მეც რო გამომაკლო. ის რა ის ვინცაა უკმაყოფილო დღესაც არ და მე მგონი ეხლაც ვიდეოს გიღებს ხო? არა ვაფშე სხვა არის ბიჭო შენ მე არ ვარ ესე კარგია და ჯამში არის ზორა დორი აი რომელიც რა უარ გამოდგა ვერ მოვიდა უკანე არმეს ისწავიდა და წავიდა კარგა ჯერ მოрахა აა აი, დღევანდელი კითხვა პასუხი დავამთავრეთ. ვერა ვიცი რა ვარ, თუ წერია ვარ თვითონ რა. შო, აწყობ უკვე? ე, მომრჩები ნახევარ საათი და. იდი, დაემშვიდობე და წავედით. მე კარგად იყავით. აბა, ჰე, მაგრამ. აჰო.